საქნახშირი ჯიაიჯი ჯგუფის ორგანიზებით 29 დეკემბერს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში საახალწლო წარმოდგენა გაიმართა. სპექტაკლი მეშახტეთა შვილებისათვის ჩატარდა და მას უამრავი ბავშვი დაესწრო. წარმოდგენაზე იმყოფებოდნენ ასევე მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვანეტაძე და საკრებულოს თავმჯდომარე თამაზ კუბლაშვილი. Патаребис маспинцელი ამ დღეს ნოდარ დუმბაძის მოზარდ მაყურებელთა თეატრი იყო. მათ მაყურებელს რეჟისორ დიმიტრი ღვთისიაშვილის სპექტაკლი ხუთკუნჭულა წარუდგინეს. საყვარელი ზღაპრის გმირები შეეცადნენ საახალწლო განწყობა შეექმნათ იქ დამსწრე პატარებისათვის. წარმოდგენილი იქნა ასევე საცირკო ნომრები. საკუთარი შოუ გამართეს ილუზიონისტებმა და ხიარულმა ჯამბაზებმა. Მოეწყო გასართობი თამაშებიც. სპეციალურად ტყიბულელი ბავშვებისთვის ჩამოვიდა Santa Clausi, ელფები და ფიფქია. საქნახშირი და ჯიეჯი ჯგუფი აგრძელებს ტრადიციულად საახალწლო ღონისძიების მოწყობას ჩვენი მეშახტის შვილებისთვის და იმედი მაქვს, რომ ბავშვებს შეუქმნით საახალწლო განწყობას და გავაბედნიერებთ ჩვენ ტრადიციულად მომავალშიც გავაგრძელებთ აი ესეთი ლამაზი სახის ღონისძიებებს. ძალიან კარგი იყო, ბავშვებმა ვიხალისე და დიდი მადლობა საქნახშირს. მე მომეწონა ცირკი. მადლობა. ძალიან მომეწონა ეს კონცერტი და დიდი მადლობა საქნახშირს. ღონისძიების დასასრულს პატარებს ორგანიზატორებმა სიურპრიზით მოუმზადეს. ფოიერვერკების ფონზე დარბაზში 1000 ფერი ბუშტი დაეშვა. წარმოდგენის დასრულების შემდეგ კი ყველა ბავშვმა საახალწლო საჩუქრებიც მიიღო. უღრმესი მადლობა. ძალიან ხშირად გვანებივრებს GIG ჯგუფი ამ ასეთი ლამაზი ღონისძიებები და იმედია შემდგომშიც გაგრძელდება. აი საჩუქრებიც დამირიგეს და კარგი ზემიც იყოს.